ერთხელ მოგესალმებით რადიო კომერსანტის თემა აგრძელებს თქვენს მუშაობას და როგორც უკვე დაგიანონსეთ, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ კონკურენციის და მოხმარებების დაცვის რუბრიკის ფარგლებში. უფრო კონკრეტულად კი ეს შეეხება საწვავის ბაზრის მონიტორინგს და მის შუალედურ ანგარიშს. მოგეხსენებათ, რომ კონკურენციის სააგენტო მუდმივად ახორციელებს ხოლმე ბაზრის მონიტორინგს, ესეც სტრატეგიული მნიშვნელოვანი ბაზრის მონიტორინგს და დღეს სწორედ ეს თემა უნდა გავშალოთ ამ მონიტორინგის ერთგვარ ანატომიას და ბაზრის ანატომიაზე ვისაუბრებთ დღეს სტუმართან ერთად. გიორგი ქედელიძე შემოგვიერთდა, სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის და დავიწყოთ საუბარი რა გამოიკვეთა, მოკლედ პირველ რიგში ძირითადი ტენდენციები ბაზარზე. ფაქტობრივად იანვრიდან მოყოლებული ხო ახორციელებს კონკურენციის სააგენტო ბაზრის კვლევას. რა ძირითადი ტენდენციებია, მათ შორის იგივე ფასებთან დაკავშირებითაც რო ვისაუბროთ, როგორი დინამიკა იყო. მოგესალმებით, მივესალმებ მსმენელს. ჩვენ გამოვაქვეყნეთ 9 თვის მონიტორინგის ანგარიში, შუალედური ანგარიში და ამგვარი ანგარიშები პერიოდულად ქვეყნდება რიგი ბიზნესებიდან გამომდინარე. პრაქტიკულად ეს მონიტორინგი ჩვენთან იწარმოება 2019 წლიდან მოყოლებული და ერთ-ერთი პერიოდი, როდესაც მონიტორინგი შევწყვიტეთ, იყო განპირობებული იმ მიზეზით, რომ დავიწყეთ მოკვლევა კომპანიების 5 კომპანიის წინააღმდეგ და დავადასტურეთ მათი შეთანხმებული ქმედებები და სწორედ პრევენციული ეფექტის და ბევრი სხვადასხვა ფაქტორების გათვალისწინებით ეს მონიტორინგი მიმდინარე არის და არც ასე ვთქვათ უახლოეს მომავალში ვაპირებთ მის შეწყვეტას. 9 თვის მონიტორინგის ანგარიშის შედეგებს რაც შეეხება, შეგვიძლია ვთქვათ მოკლედ, რომ ამ 9 თვის განმავლობაში ყველაფერი წესრიგში იყო განსხვავებით წინა პერიოდებისგან. რაც იმას ნიშნავს, რომ პირველ რიგში, რასაც საზოგადოებაში ძალიან დიდი ინტერესი აქვს, ეს არის ფასები. ფასები თანხმედრაში იყო ფასზე მოქმედ კომპონენტებთან და მის ცვლილებასთან და ეს პირველ რიგში არის მაგალითად ლარის გაცვლითი კურსი უცხოურ ვალუტებთან მიმართებით და ასევე საერთაშორისო ბაზარზე ნედლი ნავთობის ფასი და უკვე გადამუშავებული პროდუქტის, საბოლოო პროდუქტის პლაცის ფასი. ჩვენი შეფასებით პირველი 9 თვის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ ფასები დაუშვათ წლის პირველ ნახევარში თავდაპირველად იზრდებოდა, შემდეგში შემცირდა, შემდეგ ისევ გაიზარდა ცოტათი, თანხმედრაში იყო ცვლილებასთან, ასევე შესაძლებელი საწვავის თვითღირებულებასთან, რაც არის უმნიშვნელოვანესი კომპონენტი ჩვენი დაკვირვებით და საზოგადოებისთვის, ყველა იმ დაინტერესებული პირისთვის მინდა გამომარტო, რას ვაკეთებთ ჩვენ ამ შუალედური ანგარიშის ფარგლებში და მონიტორინგის ფარგლებში. რა თქმა უნდა, ის რასაც ვაქვეყნებთ არის ძალიან მოკლე ამონარიდი ჩვენი შეფასებიდან, რომელიც ყოველ კვარტალურად მზადდება და ვერ გავასაჯაროებთ სრულად კონფიდენციალური ინფორმაციის გათვალისწინებით. ჩვენ მსხვილი კომპანიების თითეული სახეობის საწვავს ვატარებთ ძალიან ასე ვთქვათ დიდი დაკვირვების ქვეშ დეტალურად, რომელი ქვეყნიდან რა თვითღირებულებით შემოიტანა ეს საწვავი, რა მარაგი ქონდა დაახლოებით კომპანიას და მისი თითეული გადაწყვეტილება, მიღებული გადაწყვეტილება, ან გადაწყვეტილების მიღებისგან თავის შეკავება, რამდენად იყო თანხმედრაში, ისევ და ისევ იმ ფაქტორებთან მიმართებით და ასევე იმპორტირებული საწვავის თვითღირებულებით. კი ბატონო, აი ორ მიმართულებად გავშლი ამ კითხვას ორ სხვა ნაწილად ფასებზე როდესაც საუბრობთ. საინტერესო იქნება თუნდაც ამ 9 თვეში როდესაც საუბრობთ და საბაზისო ავიღოთ თუნდაც იგივე იანვრის პერიოდი, როდესაც კონკურენციის სააგენტომ მოკვლევა დაიწყო. იანვართან შედარებით კვლევის ბოლოს უკვე დაახლოებით რა ცვლილება გვაქვს ფასების, დაახლოებით რამდენით არის გაძვირებული ან გაიაფებული, რასაც ჩვენებს კვლევა ერთი მხარე. ამაზე ვისაუბროთ და გარდა ამისა, როდესაც საუბრობთ ფასებზე და მასზე მოქმედ ფაქტორებზე, ბუნებრივად თქვენ სწორად აღნიშნეთ, დაწყებული საერთაშორისო დონეზე ფასების დინამიკით დასრულებული ლარის კურსით. ერთი ამბავი ის არის, რომ მიმდინარე პერიოდში, რაც ჩვენთვის მართლა კარგი ამბავია, ლარის კურსი სტაბილურობით გამოირჩევა. შეიძლება რაღაცა სამდღიანი რყევა იყოს, მაგრამ ეს მაინც წონასწორულ წერტილს უერთდება და დაახლოებით 71-72-ის ფარგლებში არის ხოლმე სტაბილურად. აი, როგორ ფიქრობთ, აი ეს ფასის ფორმირება მთლიანად შემდგომ საერთაშორისო დონეზე განპირობებულმა ფასებმა განაპირობა თუ არა? აი ამ კითხვას რო უპასუხოთ. კი ბატონო, პირველ რიგში ჩვენი დაკვირვების და მონიტორინგის ფასების შეფასების კუთხით მეთოდოლოგიას განმარტავ, როგორ ვაფასებთ ზოგადად რამდენად არის თანხმედრაში ჩვენი ქვეყნის ფასები, ასე ვთქვათ, მასზე მოქმედ ფაქტორებთან მიმართებით. ზოგადად ფასი შედგება რამდენიმე მნიშვნელოვანი კომპონენტისგან. ერთი არის გადასახადების მიმართულება და საწვავი ფასში, მაგალითად, როდესაც საწვავი დაახლოებით 3 ლარი ღირს, 45-48 თეთრი არის დამატებით ღირებულების გადასახადი. бенზინის მიმართულებით 37 თეთრი გვაქვს, აქციზის გადასახადი, დიზელის მიმართულებით დაახლოებით 34 თეთრი. დანარჩენი უკვე საწვავის თვითღირებულებას უჭირავს ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და სადღაც 10%, 12% შეგვიძლია გქონდეს ფასდამატი.
დაახლოებით 20 თეთრამდე არის საოპერაციო დანახარჯებიც. თუმცა, რა თქმა უნდა, ამ ფასნამაც უნდა გამოვაკლოთ ჩვენ დამატებით სხვადასხვა ლოიალურობის პროგრამები, რაც კომპანიებს გააჩნიათ და ამით თითეული მომხმარებელი განსაკუთრებით მსხვილი კომპანიის შემთხვევაში სარგებლობს და ჩვენი დაკვირვების მეთოდოლოგიით უშუალოდ და ის 10%, რაც დაუშვათ შეგვიძლია ავიღოთ როგორც აღნიშნეთ საწყისი საბაზისო კომპონენტი, რამდენად იზრდება ან ასე ვთქვათ მცირდება შესაძლოა პერიოდში. შესაბამისად, თუ კომპანიების მიერ დაფიქსირდება, რომ მიუხედავად საერთაშორისო ბაზარზე განვითარებული მონეტების ცვლილებისა, მაგალითად არ გაძვირებულა შესაძლებელი საწვავის თვითღირებულება, მათ გაზარდეს ფასი, წინა პერიოდთან მიმართებით ეს 10-12%-იანი კომპონენტი ჰიპოთეტურად გაიზრდება. ჩვენ ამ შემთხვევაში ვახორციელებთ კომპანიებთან კომუნიკაციას და ვთხოვთ მათ განმარტებას, რამოდენიმე მხოლოდ ერთი ბენზინგასამართმა რო გააკეთოს ეს ყველაფერი, მაინც იგივე საკეთებს თუ ეს კომპლექსურად რამდენიმე მერდროულად უნდა გააკეთოს. როდის რეაგირება, როდის გამომდინარე იქიდან, რომ ასე ვთქვათ, თითეული კომპანიის, თითეული სახეობის საწვავზე დამოუკიდებელი დაკვირვება და დამოუკიდებელი შეფასება მიმდინარეობს, ერთი კომპანიის შემთხვევაშიც მას აუცილებლად ვთხოვთ განმარტებას. თუმცა მაგალითად ჩვენი დაკვირვებით ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში ასეთი რაღაც ძალიან იშვიათად ხდება. ამ ბაზარს ბევრი მიზეზების გამო ახასიათებს პარალელიზმი. საბოლოო ჯამში ჩვენ კი ვეძახით ამ კომპანიებს, ნავთობ კომპანიებს, თუმცა ნავთობთან მათ ყოველ შემთხვევაში საქართველოში შეხება არ აქვს. ისინი უბრალოდ ყიდულობენ და ყიდიან პროდუქტს. ამ პროდუქტის, ასე ვთქვათ, ხარისხობრივი მაჩვენებლები არის კანონმდებლობით რეგულირებული, მათ შორის ოქტანობა, იგივე რეგულარის ოქტანობა, პრემიუმის ოქტანობა, ტყვის შემცველობა, გოგირდის შემცველობა და ასე შემდეგ. ხარისხზე პასუხისმგებელი არის სახელმწიფო. ხარისხის კუთხით კომპანიები პრაქტიკულად შეძენილ საწვავში ვერაფერს ვერ შეცვლიან, თუ არ ჩავთვლით დანამატებს, რომელიც შემდეგ მარკეტინგულად იფუთება, როგორც ექტო, ნანო, G4C და ასე შემდეგ. რაც კომპანიებისვე განმარტებით დადებითად მოქმედებს, ასე ვთქვათ, საწვავის მოხმარებაზე, ამცირებს, ასე ვთქვათ, მანქანის მიერ საწვავის მოხმარებას, აუმჯობესებს სიმძლავრეს და ასე შემდეგ. სწორედ ეს ფაქტორებიც ასევე განაპირობებს იმას, რომ ეს არის ასე ვთქვათ ჰომოგენური ბაზარი, სადაც ძალიან რთულია რომ კომპანიებმა პროდუქტი გამოარჩიონ, საკუთარი პროდუქტი კონკურენტებთან მიმართებით. ამიტომ ისინი ცდილობენ რომ სხვადასხვა ლოიალობის პროგრამებით მოხმარებელი მიზიდონ და ეს კარგია ერთმნიშვნელოვნად და სწორედ ეს განაპირობებს იმასაც, რომ ამგვარი ბაზრები, მათ შორის საწვავის ბაზარი, მიდრეკილი არის შეთანხმებული ქმედების ფორმირებასთან. აი მაგალითად 2022 წელს, როდესაც ჩვენ გვქონდა პრობლემური მონაკვეთი, 6 თვიანი მონაკვეთი, რასთან დაკავშირებითაც დარღვევა დავადგინეთ. ამ პერიოდში არაერთი ქვეყნის კონკურენციის ორგანოს ჰქონდა მონიტორინგი და დაახლოებით მსგავსი პრობლემები გამოკვეთეს, ასევე დადგინდა შეთანხმებული ქმედების დარღვევებიც. ამ პერიოდში მაგალითად ჩვენ ვიმყოფებოდით ავსტრიის კონკურენციის უწყებაში სასწავლო ვიზიტით, მათაც ჰქონდათ მონიტორინგი, ასე ვთქვათ, ამ პერიოდში და აღმოაჩინეს მათაც ავსტრიის კონკურენციის ორგანომ გარკვეულწილად, ასე ვთქვათ, შეუსავალო გადაწყვეტილებები კომპანიების, თუმცა მათი დაკვირვებით ეს გადაწყვეტილებები ძალიან მოკლე, ასე ვთქვათ, პერიოდში მოქმედებდა და მყისიერად აღმოიფხვრა. ჩვენ მაგალითად პირველი 4 თვის ანგარიში, როდესაც გამოვაქვეყნეთ და ძალიან დიდი ტურბულენტობა იყო 2022 წელს, ამ ანგარიში ჩვენ მოკლევ არ დაგვიწყია და ვთქვით რომ დავაკვირდებით ბაზარს, თუმცა შემდგომი 3 თვის დაკვირვება მაჩვენა რომ სიტუაცია გაუარესდა. აი ავსტრიაში პირიქით მოხდა, ფასები წარმოვიდა დაბლა, ჩვენთან შენარჩუნდა. კი ბატონო, შესაბამისი რეაგირებაც იყო. ფასებზე არ გაგვიცემა პასუხი, რამდენით არის ცვლილება ფასების, ეს საშუალოდ ყველა ბენზინგასამართ სადგურზე ეს ინფორმაციაც თუ გვაქვს ესეც რო. წლის დასაწყისში მაგალითად ჩვენ გქონდა მოცემულობა რომ დაახლოებით 10 თეთრით გაიზარდა საწვავის ფასი, ზოგადად რომ ვთქვათ, იმიტომ რომ კონკრეტული კომპანიების შემთხვევაში ცოტათი განსხვავებული იყო. შემდეგში 15-20 თეთრით შემცირდა და უკვე ივნისის თვიდან 15-20 თეთრით გაიზარდა და რამდენიმე თვეა იდენტური ფასი არის, ასე ვთქვათ, სასწავლო ფასები შენარჩუნებული. ანუ პრაქტიკულად იანვრის თვესთან მიმართებით 2025 წლის დასაწყისთან ზოგიერთი კომპანიის შემთხვევაში იდენტურიც კი არის საწვავის ფასი. გარდა შიდა ბაზარზე დაკვირვებისა, ასევე ჩვენ ვახორციელებთ დაკვირვებას ევროპული საწვავის მომწოდებელ ძირითად ქვეყნებზე, ეს არის ბულგარეთი და რუმინეთი. თუ რამდენად, ასე ვთქვათ, კორელაციაში იყო ჩვენი ფასების ცვლილება იმ ქვეყანაში შესაბამისი მარკის საწვავის ფასების ცვლილებასთან, ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბულგარეთთან შედარებით ჩვენთან უფრო გონივრულად მიმდინარეობდა ფასების ცვლილება, ანუ კლება უფრო მალე აისახა ბაზარზე, მატება უფრო დაგვიანებით მოხდა, რუმინეთთან შედარებით კორელაცია ჰქონდა უფრო მეტწილად.
ასევე წელს დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც კონკრეტულ მომენტებში კომპანიებს მაგალითად ჰქონდათ გაძვირების საფუძველი, ისევ და ისევ ფასზე მოქმედი ფაქტორებიდან გამომდინარე, თუმცა ეს მოკლევადიანი შოკები საკუთარ თავზე აიღეს და საცალო ფასი არასახულა, რაც დადებითი მომენტი არის. კი ბატონო, საინტერესოა თქვენ ახსენეთ, მაგრამ რუმინეთი, ბულგარეთი და ამ შემთხვევაში რუსეთზეც თუ არის ხოლმე მოკლევი, იმიტომ რომ მაინც გასაგებია რუმინეთს და ბულგარეთს აქვს თავისი წილი იმპორტირებულ ნავთობპროდუქტებთან მიმართებაში, მაგრამ იგივე რუსეთი რო ავიღოთ, კვლავ ერთ-ერთ თავად მოთამაშეს სწორედ ის გვევლინება. აი, რუსეთთან შემთხვევაში როგორია, თუ აქაც ხორციელდება, მაგალითად იქ ფასების ცვლილება როგორ აისახან, შემოვიდა თუ არა დამატებითი ტარიფები. მოკლედ, ეს ხო არასტაბილური ბაზარია ძალიან, ხო, თუნდაც საწოლთან დაკავშირებით, ეხლა საწოლის ბაზარს რო უყურებთ რუსეთში და ამ ომის ფონზე რა ემართებათ მაგათ ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებს, ყველასთვის ნათელია ესეც და აი, ამ ფაქტორებზეც თუ ხდება ხოლმე აქცენტირება, როდესაც მოკვლევას ატარებთ, იმიტომ რომ ფაქტია, ჩვენი ერთ-ერთი მსხვილი მომწოდებელია რუსეთი. ფასი რომ იყოს შედარებადი, ეს ფასი უნდა იყოს ბაზარზე არსებული კონკურენციის და თავისუფალი საბაზრო ეკონომიკის შედეგად ჩამოყალიბებული. იქ სადაც ფასი შესაძლებელია იყოს პოლიტიკის შედეგი, შედარება, ასე ვთქვათ, სწორ შედეგამდე ვერ მიგვიყვანს. აქედან გამომდინარე, მიუხედავად იმისა, რომ რუსეთიდან იმპორტი დღესაც აქტუალურია, მისი დაბალი ფასის გათვალისწინებით და მაგალითად 2022 წელს 80%-მდეც კი აღწევდა გარკვეული თვეების განმავლობაში იქიდან იმპორტირებული საწვავი, ჩვენ ამ შედარებას არ ვახორციელებთ, რადგან ეს ვერ მიგვიყვანს სწორ შედეგები. კი ბატონო, აი ესეც მინდოდა ჩვენ მაყურებელს გაიგო და ბოლოს ასე ბოლო კითხვა რაც მინდა დაგისვათ, ეს არის კონკურენციის ხარისხთან დაკავშირებით, საინტერესო ამასთან დაკავშირებით, თუნდაც წილებზე, გადანაწილებაზე, ამაზეც თუ ახორციელებს კონკურენციის სააგენტო მოკვლევას, ფაქტია რომ რაოდენობრივ ჭრილში ყავს ჩვენ ბევრი სხვადასხვა ტიპის ბენზინგასამართი სადგური, რომელთაგან ზოგიერთი არის ბრენდირებულად, რასაც თვლით ჩვენ და ზოგიერთი არაბრენდირებული. თუმცა წილობრივად რამდენიმე კომპანიაში მოდის კონცენტრაცია წილების. ახლა დინამიკა როგორ რამდენად ჯანსაღი კონკურენცია მიდის, აი ამ მოკვლევიდან თუ გამოჩნდა ეს დინამიკა. ჩვენი ქვეყანა მიმართულებით ძალიან სპეციფიკური თავისებურებით ხასიათდება, მაგალითად ჩვენ გვაქვს ბრენდირებული კომპანიებს ვეძახით 5 ოღონდ 5-ის მიღმაც გაჩნდა კონკრეტული ბრენდები, საკმაოდ ანგარიშგასაწევი. ანჯორის რეგიონებში ძალიან ბევრი. მაგალითად რუმინეთის ბაზარს თუ შევადარებთ და ტიპიურად დავყოფთ ბრენდირებულად და არაბრენდირებულად, იქ არაბრენდირებულის წილი არის დაახლოებით 10%. ჩვენთან არის დაახლოებით 40%. 2013 წლიდან, როდესაც ეს ბაზარი გაიხსნა და ბაზარზე 5 კომპანიის მიღმა გარჩდა დამატებითი კომპანიები, აქტიურად დაიწყო სხვა კომპანიების შემოსვლა ბაზარზე, იგივე დივერსიფიცირება ბაზრების. თუმცა დაახლოებით 2020 წლიდან დღემდე მსხვილ კომპანიებსა და მცირე კომპანიებს შორის წილობრივი გადანაწილება არის თითქმის იდენტური, რამდენიმე პროცენტიანი სხვაობა არის წლების მიხედვით. ეს არის დაახლოებით სტაბილური დინამიკაა ეს. 60-62% არის მსხვილ კომპანიებზე და 38-40% მცირე კომპანიებზე. თუმცა აქ ალბათ მცირე კომპანიებმა უკვე იპოვეს ის ნიშა და მომხმარებლის ის სეგმენტი, ვისთვისაც უფრო მნიშვნელოვანი არის ფასი და აქვე შეგვიძლია დავამატოთ ის ფაქტორიც, რომ ყველა მომხმარებლისთვის ფასი არ არის გადამწყვეტი ფაქტორი, გადაწყვეტი ხარისხის. თუმცა ესეც სპეკულაციის საგანი შეიძლება გახდეს გამომდინარე იქიდან, როგორც ვახსენეთ, ხარისხი არის სახელმწიფოს მიერ რეგულირებადი, რეალურად ნავთობგადამამუშავებელი კომპანია, რასაც აწარმოებს, იმას ყიდულობს თვითონ იმპორტიორი კომპანია და საბოლოო ჯამში ის პროდუქტი მოგვეწოდება. მაშინ მარკეტინგი ყოფილა. მარკეტინგი და ასევე ჩვენ თვლით, რომ დამატებითი სერვისები, რაც არსებობს ზოგადად, მსხვილი კომპანიები აქ უფრო ძლიერი არიან, იგივე ლოიალობის პროგრამები, რაც საბოლოო ჯამში მარკეტინგულ შეფუთვას ახორციელებს ამ ჰომოგენური და ერთგვაროვანი პროდუქტით და ასე ვთქვათ, მომხმარებელი უფრო მეტად აკეთებს არჩევანს იმ კომპანიების მიმართ და კიდევ ერთი ფაქტორი არის, ამ 5 კომპანიას აქვს უფრო დიდი ისტორია, ვიდრე ნებისმიერ სხვა კომპანიას ბაზარზე და შესაძლებელია მათი ავტოგასამართი სადგურების გეოგრაფიული მდებარეობა იყოს უფრო მეტად სტრატეგიული და მიუხედავად იმისა, რომ მაგალითად ქვეყანაში გვაქვს ჩვენ 1200-მდე ავტოგასამართი სადგური, 5 მსხვილი კომპანია დაახლოებით 500-მდე ავტოგასამართი სადგურს ფლობენ, თუმცა რაოდენობრივად ნაკლები ავტოგასამართი სადგურების პირობებში საცალო ბაზარზე უფრო მეტი საბაზრო წილი გააჩნიათ. გეოგრაფიული მდებარეობა და მარკეტინგი უფრო მეტი აქტიურობა ამ მიმართულებით არის განსაზღვრელი ფაქტორი სწორედ ამ შედეგების. ძალიან დიდი მადლობა. სხვა შორის აი საინტერესო ტენდენცია მართლა ეს ბოლო რამდენიმე წელი უფრო მკვეთრად გამოჩნდა, რომ იმ 5 ხა არ ჩამოთვლი რეკლამაში ვერ ჩაგვითვალოს, იმ 5 ძირითადი ბენზინგასამართი სადგურისა ბრენდირებულის სხვები ძალიან აქტიურად ფართოვდებიან და ეს გაფართოებას ალბათ იმაზე მიანიშნებს, რომ
მოთხოვნა იმ მათ მიერ შეთავაზებულ პროდუქტებზეც არის და სხვა შორის ეს ლოიალობა ახსენეთ და ეს ლოიალობის კულტურაც არაბრენდირებულებშიც უკვე ძალიან აქტიურად ჩნდება ხოლმე. მოკლედ ამ მიმართულებითაც პრობლემა ფაქტობრივად ჯერჯერობით არ გვაქვს, რაც ძალიან კარგია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა გადაცემის სტუმრობისთვის. ჩემს მენეს უკვე შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო გიორგი ქედელიძე, სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი.